მიუხედავად იმისა, რომ მაღალზე მაღალი ალბათობით ვიდეო ბლოგს, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ბევრი მაყურებელი არ ეყოლება, იმიტომ რომ სპეციფიკური თემაა. ამ ყველაფრის მიუხედავად მე გადავწყვიტე ამ თემაზე საუბარი თქვენთან და ერთ საინტერესო საკითხს ვისაუბრებ, ერთ საინტერესო თემაზე ვისაუბრებ. რამდენიმე დღის წინ, 2 დღის წინ კომკომმა, ანუ კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ გამოაქვეყნა ასეთი მონაცემები, ზუსტად ვკეთყვით, რომ ესე იგი 2025 წლის მესამე კვარტალში ტელევიზიებმა ყველამ ერთად 29.5 მილიონი ლარის კომერციული სარეკლამო შემოსავალი მიიღეს. ყველაზე დიდი წილი, პრაქტიკულად ნახევარი, ეკუთვნის ტელეიმედს 4.4. ტელეკომპანია პირველს მიუღია ოფიციალურ მონაცემებს ვეყრდობი, არაფერს არ ვიგონებ, არაფერს არ ვამეტებ და ასე შემდეგ. ტელეკომპანია იმ პირველს მიუღია 1.4 მილიონი ლარი კომერციული სარეკლამო შემოსავლებიდან, ფორმულას მიუღია 800,000 ლარი სულ რაღაც. ეხლა გავყოთ თვეზე, ანუ იცით თქვენ რომ კვარტალი შედგება 3 თვისაგან, ეს არის მესამე კვარტალზე ლაპარაკი, მესამე კვარტალი არის თავის მხრივ იანვარი, თებერვალი, მარტი არის პირველი კვარტალი, აპრილი, მაისი, ივნისი არის მეორე კვარტალი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი არის მესამე კვარტალი. ეხლა ეს 4.4 გავყოთ თქვენის ნებართვით 4.3-ზე და გამოდის რომ თითქმის 5 მილიონს 4.8 მილიონს იღებს ყოველთვიურად სარეკლამო შემოსავლებიდან. აქ არ არის ლაპარაკი სპონსორობაზე, აქ არ არის ლაპარაკი მაუწყებლის ტელეიმედის ფინანსებაზე, მფლობელის მხრიდან თუ მიერ და ასე შემდეგ. აქ არის ლაპარაკი მარცხენა ფულებზე, პარტია რას უხდის და ასე შემდეგ. გავანებოთ ამ რაღაც თეორიებს თავი. თვის განმავლობაში საშუალოდ იღებს 4.8 მილიონ ლარს. ეხლა 800,000 იღებს ფორმულა, შესაბამისად მას გავყოფ 3-ზე 266 არასრული 267,000 ლარი გამოდის ფორმულას შემოსავლები თვის განმავლობაში. ეხლა წარმოიდგინეთ 4.8-ს, ესე იგი ეს რომ გავამრავლოთ 266 იყო, ხო? 266 რო გავამრავლოთ 10-ზე, 10 ჯერ მეც კი არ იღებს. პრაქტიკულად, ესე იგი 15 ჯერ მეც, 16 ჯერ მეც იღებს, 17 ჯერ მეც იღებს დაახლოებით ტელეიმედი. ეხლა 17 ჯერ მეტი რეიტინგი აქვს თუ არა ტელეიმედს, ვიდრე ფორმულას აქვს, ან ვიდრე 15 ჯერ მეტი თუ 16 ჯერ მეტი, ვიდრე ტევე პირველს აქვს. ეხლა მე გეტყვით, რომ მე ყოველდღიურად მომდის რეიტინგების მაჩვენებლები და ეხლა ძველ მონაცემებში ვარ ჩავიქეკო თქვენის ნებართვით. ერთ-ერთ დღეს წაგიკითხავთ, ეს არის 25.09.2025, ანუ ის საანგარიშო პერიოდი რაც არის, ტევე ფორმულას, ტელეკომპანია ფორმულას შეარში ჰქონდა 10.46 მიასედი, ანუ ჩართულ ტელევიზორებში, ხოლო 17.97 ჰქონდა 17.97 ჰქონდა იმას ტელტევე იმედს, ანუ სულ რაღაც 8% უგებს, ანუ არა 10 ჯერ, 15 ჯერ, 17 ჯერ, ან 23 ჯერ, არამედ სულ რაღაც 8% უგებს ტელეიმედი, ტევე ფორმულას, ტელეიმედი, ტევე ფორმულას და 8%-ით კი უგებს, მაგრამ მას შემოსავლები აქვს, არ ვიცი, ამ ხნის განმავლობაში, ამ კონკრეტულ დღესაც შემიძლია ესე გავყოთ და საშუალო არითმეტიკული გამოვიყვანოთ, მას აქვს ბევრად მეტი, 15 ჯერ, 16 ჯერ, 17 ჯერ, 20 ჯერ მეტი. ხმე დავსვავ კითხვას, რატომ ხდება ასე? ეხა ეს დღევანდელი დე-ფაქტო ხელისუფლება მანდა ამბობს, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვზღუდავთო, რას ბრძანებთო, მედიის თავისუფლება ახლა ჩვენს პირობებში უზრუნველყოფილიაო და როგორ არის უზრუნველყოფილი, როდესაც რეკლამის მიმცემი, აი ესეთ ღია კითხვას ვსვამ, რეკლამის მიმტანი ტელეკომპანიებში მიდის ტელეიმედზე რატომღაც და არ მიდის რატომღაც ტევე ფორმულაზე, მიუხედავად იმისა, რომ კი ჩამორჩება ტევე ფორმულას რეიტინგი, ან ტევე პირველი სურათი არაზე რომელზე ვისაუბრებთ, ტელეიმედის რეიტინგს, მაგრამ არც ამდენად ჩამორჩება, რომ რეკლამის მიმცემმა მიიტანოს თანხა მხოლოდ
იმედში თუ ტევ იმედში. ახლა მე დავიწყე უკვე ქექვა იმასთან დაკავშირებით, ვის მიაქვს და ამა თუ იმ არხზე აქ ისევ კომკომს ვეყრდობი, ანუ მე არ ვიგონებ აქ რაღაცა დამოუკიდებელ წყაროებზე არ არის საუბარი, ეს არის ამ რა ქვია, ბექაურის კომისიის მონაცემები და შესაბამისად ნახე ტევ იმედი, ეს არის მთელი ესეთ ჩამოყვე და ნახავ ამ ტევ იმედში ვის მიაქვს ეს პალიტრა, მაგალითად ხო პოსტივი, აი პოსტივში ძალიან საინტერესოა, ხო? მაგალითად Yandex მიუტანია 7-დან 50000-მდე, არ არის ზუსტი რიცხვი განსაზღვრული, ხო? Arki Promotions, რომელიც რამდენადაც ვიცი ტევ ფორმულაზე არ მიდის 50-დან 100000-მდე. ხო, რატო არ მიდის? აი Arki მაგალითად თუ არ მიდის, კითხვა მაქვს, შესაძლოა მიდის და ვუბოდი ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ გვაქვს დაახლოებით ისეთივე რეიტინგი უკეთესი, ვიდრე პოსტივის. და რატომ მიდის მაინც და მაინც პოსტივიზე 50-დან 100000-მდე რატო იხდის? ეს არის მეორე კვარტლის მონაცემები 2025 წლისა, ბარემ ვიტყვი, გადავამოწმე თქვენის ნებართვით. ეს არის მეორე კვარტალი 2025 წლისა, რატომ მიდის Arki? Arki-ის ვუბოდიშებ თუ ჩვენთანაც მოდის, მაგრამ აი სხვები ვახსენოთ მაგალითად. დიდი თანხავისაც მოაქვს, ხო, სეტი საქართველოს 50-დან 100000-მდე. გაგიგიათ ეს კომპანია, მე არა. მაგალითად Stereo Plus ხო ეს მე მესმის რაც არის, ამიტომ არ გავამახვილოთ ყურადღება ამაზე. Tiflis Pub-ი 100000-დან 500000-მდე მიუტანია პოსტივიზე. ანაკლის საზღვაო ნავსადგური პრაქტიკულად სახელმწიფო კომპანია 7-დან 50000-მდე მიუტანია. შპს ბუმბა, გაგიგიათ რა არის, მე არ ვიცი. 100000-დან 500000-მდე მიუტანია. ეხლა იგივე კომპანიები რო გავფილტროთ და ფორმულაში, ტევ პირველში მიაქვს თუ არა რეკლამა, ეს რომ დავამონიტორინგოთ, მე გარწმუნებთ რომ აქედან 50 კი არა 90% სულაც არ მიაქვს რეკლამები. მაგალითად Chicago Style რა არის რა კომპანია, არ ვიცი, რას არეკლამებს, მაინც და მაინც ეს არის რეკლამა, ხას უსვავ. მოგასწრავად, შპს ბუნება არის 50-დან 100000-მდე, ეს არის სპონსორობა, თუ ბუნება ვახსენე. აი ბუმბა ასევე არის სპონსორობა და პროდუქტის განთავსება. ხო, აი რა პროდუქტი განათავსეს, ძალიან საინტერესოა. Chicago Style კი არის რეკლამა 7000-დან 50000 ლარამდე და აი GeoCap საქართველოსაც მიუტანია სწორედ იმაში პოსტივიში, ამ პროპაგანდისტურ არხში 100000-დან 500000-მდე. ნუ თქვათ 100000 მინიმალური თანხა ავიღოთ. ეხლა ვილაპარაკოთ მაგალითად ტევ იმედზე. ხო, საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვილაპარაკოთ. საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს 103, არ მინდა შემეშალოს, 103 მილიონი, 103 მილიონი ლარი 2025 წლის ჩათვლით, 2026 წლიდან იცვლება და მაუწყებლის დაფინანსების წესი და რამდენადაც მე ხვდები, ნაკლები ექნებათ, მაგრამ ბოლო 2-3 წელიწადია მათ აქვს 101 თუ 103 მილიონი ლარი. გარდა სარეკლამო შემოსავლებისა. აი, მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელში უზარმაზარი თანხა მიუტანია სახელმწიფო ხაზინას, ხო, 500000 მიუტანია უკაცრავად, მოდიში ეს უნდა მიეტანა კიდეც ამ ხნის განმავლობაში, ანუ ამ 3 თვის განმავლობაში ეს არ არის რაღაც დიდი დარღვევა, კი არა დარღვევა საერთოდ არ არის, ამიტომ არ მივედაოთ მაინც და მაინც, მაგრამ აი, ვთქვათ 7-დან 50000-მდე მიაქვს უკაცრავად TBC ჯგუფს მიუტანია 9 მილიონი, ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. მე ითხოვ აქ ბატონ ბუცხრიგიძესთან, საზოგადოებრივ მაუწყებელში რატომ მიიტანეთ 500000? მას ხომ ისედაც აქვს 101 მილიონი და რატომ არ მიიტანეთ სხვა ეგრეთ წოდებულ კრიტიკულ არხებზე, ანუ ტევ პირველზე, სადღა მთავარი და ტევ ფორმულაზე. გულწრფელი კითხვა მაქვს, არ ვჩხუბობ, არ ვკამათობ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ოფიციალური მონაცემებია, 9 მილიონი ლარი, ანუ თვეში დაახლოებით 177000 ლარი, შესაბამისად რამდენიც გამოდის დღეში, საათში თუ წამში, რატომ მიიტანეთ საზოგადოებრივ მაუწყებელს? საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი გაინტერესებთ? ეხლა ვიგეთქვით. საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი ხსენებულ 25/09/2025-ში იყო share-ში, აი ფორმულაში იყო 10.46, ხოლო საზოგადოებრივი პოსტივისა იყო 4.08, ხოლო საზოგადოებრივი მაუწყებლისა იყო channel 1 5.05, ანუ ორჯერ ნაკლები ვიდრე ფორმულას აქვს და
ფორმულაში რომ მიგეტანათ ეს 500.000 ან 500.000-ის 500.000-ზე ორჯერ ნაკლები 250.000 200.000 100.000 თუნდაც და მე პრობლემა იქნებოდა მე კვლავ ვიმეორებ არ დამიმონიტორებია და ამის დამონიტორება შეიძლება ვისაც მიაქვს ხო და ესეც ეს კომის მონაცემები ამას დამიდასტურებს მაგრამ მაინც ახლა ეს უბრალოდ კითხვებია რომელსაც ვერ ჩავედი ამ TV იმედამდე რომელსაც უბრალოდ ცვავ აი TV იმედიც გამოჩნდა ხო მაგალითად თურქეთიდან კომპანიას Arcelix AS ხო მიუტანია 7-დან 50.000-მდე Bayer რაც კი შვეიცარიულ კომპანიას მიუტანია 50.000-დან 100.000-მდე და ასე შემდეგ აი მაგრამ ბულგარულ კომპანიას, ნიდერლანდების კომპანიას, რუსულ კომპანიას, რომელიც რუსული კომპანიაა ეს Orimi Trade LLC, რომელსაც მიუტანია 50.000 ლარამდე. კლავ იმეორებ ეს რუხაძეს რამე აქვს დამატებით და რამდენადაც მახსოვს. წლის განმავლობაში დეფიციტი TV იმედის არის 50 მილიონი 58 მილიონი იყო, რამდენადაც მახსოვს, თუმცა არ მინდა შემეშალოს. რუხაძეს რაც მიაქვს თავისი Heidelberg Cement-დან თუ თავისი Liberty Bank-დან თუ სხვა კომპანიებიდან, მათ შორის ოფშორებიდან ამაზე არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ ოფიციალური შემოსავლები, ღია შემოსავლები, რაც არის დადასტურებულები კომკომის მიერ. ეხლა კიდევ ერთი კომპანია, მაგალითად Berlin ქიმიას წარმომადგენლობას საქართველოში რეკლამის სახით მიუტანია 100-დან 500.000-მდე. ტელეკომპანია იმედისათვის, ვინმეს კი არ ვუთვლით თანხებს. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ არა აქვს ტელეკომპანია იმედს ამდენად ბევრი, ამდენად მეტი რეიტინგი ვიდრე TV ფორმულას ან TV პირველს. მაგრამ რატომღაც ვილბინდანი, რომელიც ჩვენთან მოვიდა თუ არა, 100-დან 500.000-მდე იხდის და ასე შემდეგ. Volt Georgia რატომღაც იხდის 7.000-დან 50.000-მდე. და კი რესტორნები 100-დან 500.000-მდე იხდიან. Tegeta Motors-ი 50.000-მდე. Tegeta Premium Vilex საქართველოს ღია ბანკია, ღია მონაცემებია. TBC აქაც აღმოვაჩინე. TBC-ს აქ რატომღაც მიუტანია არაუმეტეს 7-დან 50.000-მდე, აიკო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Swiss Capital 500.000-მდე მიუტანია, წარმოგიდგენიათ, იმაში TV იმედში ნატალი მიუტანია 7-დან 50.000-მდე, ნავნე ბევრი თქვენგან მაიცის 7-დან 50.000-მდე. Pharma Radio Image მიუტანია TV იმედში. საინტერესოა. შემოსავლების სამსახურსაც ხო შეუტანია თანხა რატომღაც რაღაცა გაარეკლამეს. ლუდის კომპანია, ქართული ლუდის კომპანია 500.000-მდე. აი გრუპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Hollywood Unitas Georgia და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ნახეთ აი ესეთი ციფრიც არის 500.000-მდე. ეს არის macro development შეფასო macro development საქართველოს 100-დან 500.000-მდე. ოღონდ კლავ ვიმეორებ რომ ამდენად დიდი რეიტინგი არ აქვს TV იმედს. ამდენად დიდი რეიტინგი არ აქვს პოზიტივის კი არა, ნაკლები რეიტინგი აქვს ვიდრე TV პირველსა და TV ფორმულას. ამდენად დიდი რეიტინგი არ აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს. რუსთავის ნახვაც შეიძლება, რუსთავი 2-ის ნახვაც არ აქვს, რუსთავი 2 ვერ ეჯიბრება პრაქტიკულად TV პირველს და ვერც TV ფორმულას. თუმცა შემოსავლები იქ იყო სადღაც მონაცემები, მას აქვს ასევე საკმაოდ დიდი და საკმაოდ მაღალი. ეხლა გადავხედოთ თუ გნებავთ TV იმედს ამასობაში ის რითია დაკავებული. ჩვენ სინამდვილეში მის სოციალურ გვერდს გადავხედოთ. სად არის TV იმედი? ბოლოს პერიოდში რა გაავრცელა ბოლო 1 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად. ეს არის რასაკვირველია რაღაც მიმღერე მაგალითად ამ ხელა შემოსავლები რო გაქვს და პლუს სპონსორი და დამფუძნებელი უფრო ზუსტი რო ვიყო გეხმარება შენ ბუნებრივია რომ ესეთ მასშტაბურ პროექტს დაიწყებ რომელსაც ექნება რეკლამაც და რომელსაც ექნება რეიტინგიც. თუმცა კვლავ ვიმეორებ რომ ისეთი რეიტინგი არ აქვს რომ აი მაინც და მაინც რაღაც 17-ჯერ და 20-ჯერ მეტი შემოსავალი მიიტანოთ. რასაკვირველია არის იმედის კვირა შეიძლება ნახავთო ხო ხო რაღაცა
რაღაცა მასალებია ის ირაკლი ჩიხლაძის საავტორო გადაცემაში. მარიამ ქვრივიშვილის ენერგეტიკული დერეფრის პროექტი აბსოლუტური ტყუილი, ხო და ასე შემდეგ. ძირითადად პროპაგანდით არის დაკავებული TV იმედი მათიკაშვილის მოსაზრება იფსოსის კვლევაზე, თუ ნიკოლოზ სამხარაძის ასევე მოსაზრება ასევე იფსოსის კვლევაზე. და ასე შემდეგ. მოკლედ ისიც თქმა მინდა, რომ რუსთავი ორშიც იგივე ხდება და შეიძლება უარესიც პოზიტივში კიდე უარესი ხდება. ისიც თქმა მინდა იმისა, რომ როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ არ ვავიწროვებთო დამოუკიდებელ მედიას, რომ ეს არის არსებითი ტყუილი, ჯერ ეგერთი პროპაგანდისტურ ინფორმაციებს უვრცელებენ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც კრიტიკულად არის განწყობილი დე-ფაქტო ხელისუფლების მიმართ, ეს ერთი, აი მას მაგალითად ახლა ლევან ჯობავას თაობაზე და საერთოდ 28 ნოემბრის თაობაზე აგორებული და სახელმწიფო მედიის მიერ აგორებული კამპანია გამახსენდა კი არა ეხა შემომხვდა, ეს ერთი და მეორე რაც ასევე მნიშვნელოვანია და რაც აღსანიშნავია, ხელისუფლება მაქსიმალურად გუდავს დამოუკიდებელ მედიას ავალდებულებს რა ხელისუფლებასთან, ანუ მასთან კოჰაბიტაციაში მყოფ ბიზნესებს, რომ რეკლამა წაიღონ მხოლოდ სახელისუფლო არხებზე და არავითარ შემთხვევაში არ მიიტანონ კრიტიკულად ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ არხებზე. ეს შემთხვევითი ამბავია, რომ TBC-ც კი არა თუ რაღაცის კომპანიები, რომლებსაც არ ვიცნობ, რატომღაც 500,000 პლუსი ლარით მიდის საზოგადოებრივ მაუწყებელზე 3 თვის განმავლობაში ვაღიარებ. ეს არის 167,000 ლარი დაახლოებით კვარტალში, კი არა თვეში უკაცრავად, მაგრამ დაახლოებით შესაბამისად 2 მილიონი ლარია TBC-ის გადახდილი, საშუალოდ ესე გამოდის 2 მილიონი ლარი გამოდის TBC-ის გადახდილი საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომელსაც აქ იკითხავით, რომ წლის განმავლობაში 101 თუ 103 მილიონი ლარი აქვს ისედაც და ხო TV იმედსაც დაახლოებით ამხელა თანხა აქვს წარმოიდგინეთ და შესაბამისად კრიტიკული მედია არხები, რომლებიც ხელისუფლებას აკრიტიკებენ, ისინი სულ ზღაფავენ და რამდენიც უნდა ლაპარაკოს რომელიმე დეპუტატად წოდებულმა უფრო ზუსტი რო ვიყო, რომ არ იზღუდება კრიტიკული მედია, ესეც ერთ-ერთი და არა ერთადერთი თვალსაჩინოებაა, როგორ უჭერს მარყუჟებს კრიტიკულ მედიას, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით, როდესაც თავის ბიზნესებს, იქ არ არის მაგალითად ვისოლი არ შემხვედრია, მაგრამ უთუოდ იქნება ეს ბენზოგასამართის ადგილები და ნავთობის კომპანიები, რომლებსაც შემოაქვთ იმპორტული ნავთობი, ბუნებრივია იქნებიან ამ ფინანსებელთა შორის. ასევე იქნება რაღაც რაღაც სილქნეთი ასე მაგალითად ან რაღაც სხვა ბანკებიც, მსხვილი ბიზნესმენები, ბიზნესის წარმომადგენლები და ამათ ავალდებულებს რომ არ წაიღოთ, ავალდებულებს რომ ამის დოკუმენტი მე ბუნებრივია არ აქვს. ეს ნამდვილად ასე იქნება, რომ არ უნდა მიიტანონ მათ რეკლამა კრიტიკულ არხებზე. ეხლა მე არ მაინტერესებს რამდენი მაყურებელი ნახავს, თუნდაც რაღაც ნახოს ცოტამ, მაგრამ ეს ვიდეო ბლოგი უთუოდ განთავსდება ეხლა ტაბლო მედიაზე და არის უკვე განთავსებულია ხედავთ და ვფიქრობ, რომ 500 მაყურებელმა მაინც რომ ნახოს, კარგად ჩახდება. მე ძალიან ზედაპირულად ჩახდება რაც ხდება. მე ძალიან ზედაპირულად მიმოვიხილე, იქ არის უამრავი საკითხი, კომკომზე უნდა ჩააუჯდეს ამ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას და ამოვაგდოს ინფორმაციები, ესეთი ზღვა მასალა იმასთან დაკავშირებით, ვინ რა წესით, როგორი მიმართულებით, როგორი ფორმებით ფინანსდება, ეს ზედაპირულად მიმოვიხილე, იმიტომ რომ მაყურებლის ფართო საზოგადოებისათვის იყოს ეს მეტნაკლებად გასაგები და ეს დეტალებში არ ჩავზრეთ მაინც და მაინც, რაც შეიძლება უფრო ინტერესოს კი იყოს, ისედაც უინტერესო ამ თემაზე. ნახვამდის.